Mi vesalam bi gaertiane buli democrate bislider, Nino Burgeanze, Sagam Shidobi, Sakabaton Nino, Madlov Tromfles Hart, Chuentan Ertat, Sanam Papoșulis Gans Hadebaze, Damarca Jule, Bistema Zegadavito, Detmin Datkueni, Drevandeli, Briefing, Shesahab, Kithot, Tkuen Ganat, Hadetrom, Sakartul, Shunda Dai Huros, Pala Iskolar, Omza Chezleba, Raimek Avshiri, Kondes, Giuleni, Sahaltan, Ratom Gak, Tetes Gans Hadeba, Ratom Pikrop, Troma, Setiramuna Mohtesko Ganashi. Absolut, dar spune Bolivar Magdarom, itchis nișne birome, litigaci, ndam, scoleptan, da, kaushi rebit, auzilebaz, unda gairkues, da, holodam, itchis nișne bis, mohsni șem, tchovași, șeid, leba, scolema, funcționireba, gagri. Esari se romnuli usap tchovi, sak itchis. Da, tchoma, unda, esari se romnuli usap tchovi, sak itchis, imitom rom, ganz hadeba, romelic, gag etta. Batumși generaluri consulis Hrida, n-am să-ți aludați să vă leveptan dacă au și rebit. N-am dulat curat să rebi Gans Hadebari, se ca diplomatia și arsebov, se seti herhi, rodesați, ca et teba Gans Hadeba, dar șem de cam Gans Hadebi, zragat snairat, corect ireba, dar corect ucharciuieb și motau se bahte baholmea care peri, uțhuarari, madamia nebisatuis. Visați esmis diplomatia, da politica, se rom, aseti Gans Hadebe, arket teba țarie la adgilze. Da, el și mă uarco, tava des situația. Isme ai diplomatiul corectul obașir, odesat, el cima se ti ganz hade bagag, el ci schwaguarat vertsmo ikceoda, es absolutura tertmișnolovani gahlot, magram mev picrop romara, marto es ganz hade bara medis rom, turketis heli supleba, oficialurat mimartav scoelas rom, amtipis organizacie bi dai huros, da memaks informația rom, ce es delegația stasat, baton cu irikașuls, tchoves amista obaze turkeci, garda imisa Azerbaijan madahura. Universiteti amave mizezit, me vlaparak opimaze, rom sahamtsipo usaptkhovidan gamomdinare, zalian mishnelovania, rom am sakmit daintereste sahamtsipo ushishroebis samsakhuri, nu bunebrivia, chartuli unda iqos ganatlebis saministros, vidre ar gairkveva es vitareba, skolebi unda daikhuros, amavdroulat me ratkma unda vpikrop am skolis mosstavlebzets da masstavlebzets, imitom rom ratkma unda isini, so vtkvat, mitupro vidre ar ari garkveuli vitareba. Aravitar შემთხვევაში არ უნდა დაიჩაგრონ ეს ადამიანები უნდა გადაცლების სამინისტროს მიერ გადანაწილდნენ სხვა სასწავლო დაწესებულებებში რომ სასწავლო პროცესი არ ჩაიშალოს და ისინი არ დარჩნენ ესე ვთქვათ სწავლის შესაძლებლობის გარეშე. კაბოტონინო ამ თემაზე საგარეო საქმეთა სამინისტრომაც გააკეთა განცხადება განათლების მინისტრი ამბობს რომ ძალიან ყურადღებით არის ამ თემის მიმართ და პრემიერ-მინისტრი პირველი ლიდერი იყო რომელიც ჩავიდა გადატრიალების არ შემდგარი გადატრიალების შემდეგ და პრინციპში ძალიან საკითხზე მოხერხდა შეთანხმება და გამოხატა სრული მხარდაჭერა დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლების მიმართ. Შეიძლებოდა ამაზე მეტი და უშოთ გაეკეთებინა საქართველოს მთავრობა. Მე არ ვლაპარაკობ მთავრობამ რა უნდა გააკეთოს თურქეთისთვის. Მე ვლაპარაკობ მაგ და მთავრობამ რა უნდა გააკეთოს საქართველოსთვის. Და საქართველოს ინტერესებში დღეს ერთმნიშვნელოვნად შედის ბათუმში, აჭარაში და დანარჩენ საქართველოში არსებ სკოლების და სასწავლო დაწესებულებების დროებით დახურვა მაინც ვიდრე არ გაირკვევა ვითარება. Დანარჩენზე ახლა არ ვლაპარაკობ და ამ ქვეყანას ხელისუფლება და მთავრობა რომ ყავდეს, ეს სკოლები უკვე დახურული იქნებოდა, ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით. Რაც შეეხება ჩვენი ხელისუფლების ჩასვლას თურქეთში, რა თქმა უნდა, ახლა მესმის სოლიდარობა ეს ერთია, იმიტომ რომ თურქეთი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორია და ჩვენ რა თქმა უნდა გვჭირდება თურქეთთან ნორმალური ურთიერთობა და ჩვენთვის მნიშვნელოვანია როგორ განვითარდება თურქეთში მოვლენები და მე იმედი მინდა ვიქონიო რომ ვითარება წავა ნორმალიზების გზით და ამ გადატრიალების შედეგად, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სტრესია ეს ქვეყნისთვისაც, ხელისუფლებისთვისაც, არ იქნება ისეთი გადაწყვეტილებები მიღებული, რომელიც თურქეთს არასწორი გზით წაიყვანს, მაგრამ ჩვენი ხელისუფლების მხრიდან ასეთი, ასე ვთქვათ, მძიმე მოვლენის შემდეგ მეორე დღესვე ქვეყანაში წასვლა, ეს არის უბრალოდ არაპროფესიონალიზმი, უცოდინარობა და ნუ უკაცრავად, მაგრამ ბოდიშვიხთი ცოტა კულტურის ნაკლებობაც კი. ხა როგორ შეიძლება ქვეყანა ასეთ სტრესშია? Ჯერ კიდევ ადამიანებს ლამის ქუჩაში თავებს ჭრიდნენ, ხო, იყო ასეთი საზარელი შემთხვევა. Შენ ჩადიხარ ქვეყნის უმაღლეს ხელისუფლებასთან, ვის ძალია, ვის ცხელა შენი მიღებისთვის, შენი საკითხების განხილვისათვის, როგორ ვერ უნდა მიუხვდარიყავით ამას, რომ ამ დროს არ შეიძლება და უნდა ჩაეშალათ ეს ვიზიტის წინასწარ. Არა, მაგდა, რას ნიშნავს? Არა, უკაცრავად ეხა მაგდა, ეხა თქვენ პარლამენტარი იყავით და ძალიან კარგად იცით, ჩაშლა რა შუაშია, უბრალოდ ასე დროს ვიზიტები გადაიდება ხოლმე. Diplomatiaში არსებობს წინასწარი ვიზიტების გადადების
ahara erti practica, da, ეს არის აბსოლუტურად ნორმალური, უნდა დაერეკა ჩვენს ხელისუფლებას, გამოეხატა ის სოლიდარობა, რომელიც აუცილებელი იყო, მხარდაჭერა. Პარლამენტის თავმჯდომარის, პრემიერ-მინისტრის და მიუხედავად იმისა, რომ არ იყო დაგეგმილი, ყოველ შემთხვევაში ოფიციალურ დოკუმენტებში. Მაგდა, მოდით ახლა მაშინ აჩვენეთ ის სურათები, როგორ შეხვდა გიორგი მე, არა, ერთი წამით ახლა თურქეთის ხელისუფლება ნორმალური ხალხია და კულტურული, ახლა თუ ეტყვი ჩამოვდივარ შენთანო, არავინ არ გამოგაგდებდა, მაგრამ მოდით მაშინ აჩვენეთ სურათები შეხვედრის გიორგი კვირიკაშვილის და პარლამენტის თავმჯდომარეს, ზის მაგიდის თავში და კვირიკაშვილი უზის ვიცესპიკერივით გვერდით. ახლა ეს არის სწორედ იმის შედეგი, რომ არავის არ ეცხელა ჩვენი პროტოკოლისთვის. Იგივე ნახეთ სურათი გადაღებული ბატონ ერდოღანთან შეხვედრის შუაში ზის ერდოღანი, მარჯვნივ უზის თურქეთის პრემიერ-მინისტრი, მარცხნივ საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ასეთი მნიშვნელოვანია, ვინსაც ზის ასეთი შეხვედრის დროს, ეს პირიქით. Მაგდა, ახლა თქვენგან მიკურს ესეთი შეკითხვა. Არა, როგორ გეკადრებათ, ახლა ზუსტად პრინციპულად მნიშვნელოვანია, ვინსაც ზის და როგორ ზის ასეთი ვიზიტების დროს. Ახლა მაშინ პროტოკოლი მსოფლიო დიპლომატიაში არი არსებებდა, ჩვენი პრემიერ-მინისტრი ამ შეხვედრებზე გამოიყურებოდა როგორც თურქეთის ერთ-ერთი რეგიონის ხელმძღვანელი საუკეთესო შემთხვევაში და არა როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოს ლიდერი. დიახ, მნიშვნელოვანია, ვინც აძის, დიახ, მნიშვნელოვანია, ვინც ადიღებენ და მნიშვნელოვანია, ვინ როდის ჩადის და არ უნდა აფიქრებინო ქვეყანას, რომ ელემენტარულად ვერ ხვდები იმას, რომ ასეთი კრიტიკული ესე ვთქვათ, ვითარების დროს, როდესაც ჯერ კიდევ ბოლომდე არ იყო ლიკვიდირებული გადატრიალების საფრთხე, სტუმრად არ უნდა მიხვიდე უბრალოდ ადამიანთან. Ну, ხა ეს ცალკე თემაა. არაპროფესიონალიზმი ჩვენი ხელისუფლების, ეს აბსოლუტურად თვალშისაცემია, ერთადერთი, რასაც ძალიან კარგად ახერხებენ, იმას, რომ საარჩევნო გარემო მოირგონ თავის თავზე, რომ რაც შეიძლება დიდხანს დარჩნენ ეს არაპროფესიონალი. გადავიდეთ საკონსტიტუციო სასამართლოში შეტანილ თქვენ სარჩელზე სარეკლამო დროის გადანაწილებასთან დაკავშირებით. დღეს გიორგი პაპუაშვილმა ასევე მნიშვნელოვანი განცხადება გააკეთა. თქვენი შეფასება რამდენად სერიოზულია ის, რაზეც ის ლაპარაკობს და რამდენად გაქვთ მოლოდნილი, რომ დაკმაყოფილდება თქვენი სარჩელი? Რაც შეეხება პაპუაშვილის განცხადებას, თავისთავად როდესაც საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე ასეთ განცხადებას აკეთებს, ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი და ყურადსაღებია. Უბრალოდ მე არ ვიცი და ვერ ვიტყვი, ესე ვთქვათ, რა ფაქტები დგას ამის უკან. ეს უნდა გამოიძიოს ხელისუფლებამ, რა თქმა უნდა. Და თუ ხელისუფლება არ გამოიძიებს ამას და ეფექტურად არ უპასუხებს ამ გამოწვევას, ხელისუფლება ძალიან მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდება. ეხლა ჩემთვის ცოტა უცნაურია, როდესაც პოლიტიკოსები იმას ამბობენ, რომ თავარია, რომ ეს სასამართლო ან საკონსტიტუციო ან ჩვეულებრივი, ესე ვთქვათ, სასამართლო არ იყოს ხელისუფლების გავლენის ქვეშ. სასამართლო არავის გავლენის ქვეშ არ უნდა იყოს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე იმედი მინდა ვიქონიო, რომ საკონსტიტუციო სასამართლო ჩვენს არჩელს განიხილავს ყოველგვარი ზეწოლების და გავლენის გარეშე. სარჩელი არის აბსოლუტურად მომზადებული. აქ საუბრობდა ქალბატონი ირმაინაშვილი ეთერში, მესმოდა. ჩვენი სარჩელი, პატრიოტთა ალიანსის სარჩელი და ასე ვთქვათ, ლეიბორისტული პარტიის სარჩელი გავაერთიანეთ ჩვენ ერთ სარჩელში, იმიტომ რომ მესამე პარტია დაიჩა გრამუსამართლო გადაწყვეტილებით და ძალიან სამწუხაროა, რომ ბატონი კელი და ამერიკის საელჩო, ისევე როგორც ძალიან ბევრი სხვა საელჩო, არ გამოეხმაურა ამ ჩვენს დაჩარგვას, რაც ჩემთვის მაგალითად ნამდვილად უცნაური იყო. Იმედი მინდა ვიქონიო, რომ ამჯერად გამოეხმაურებიან მეორე დაჩაგვრის მცდელობას. Მე აქ ხელში მაქვს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის გენერალური აუდიტორის ბრძანება, რომელმაც ისეთი ბრძანება გამოსცა, როგორიც მე მგონი მსოფლიო პრაქტიკაში არჩევნების ნამდვილად არავის არასოდეს არ გამოუცია. როდესაც ჩვენ პარტიებს გვავალდებულებენ, რომ 100%-ით წინსწრებით გადავიხადოთ აბსოლუტურად ყველა მომსახურების თანხა, რომელიც არჩევნებთან არის დაკავშირებული, ეს არის პარტიების დახრჩობის მცდელობა. Მე ამ საღამოს ყველა ელჩს, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს, რომელიც ასე კმაყოფილია წინა საარჩევნო პერიოდით, გადავუგზავნე ეს ინფორმაცია და იმედი მინდა ვიქონიო, რომ ამჯერად მაინც საერთაშორისო თანამეგობრობა და არასამთავრობო ორგანიზაციები ხმას ამოიღებენ, იმიტომ რომ საქართველოში მოდაშია დაიცვა პროდასავლური პარტიები. იმის და მიუხედავად არიან თუ არა ისინი დასაცავი და არა ეგრეთ წოდებული არაპროდასავლური პარტიები თუ იჩაგრებიან, ამაზე ძალიან მარტივად ხუჭავენ თვალს როგორც არასამთავრობო ორგანიზაციები, ასევე დიპლომატიური კორპუსის უმრავლესობის წარმომადგენლები. ის რაც მოხდა, მაგდა, ამ საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით, იცით რა, ეხლა აღფრთოვანება გამოვხატოთ ჩვენ იმის გამო, რომ აღარ გვირტყამენ და ქვებით არ დაგუძდებენ, თუმცა სულაც არა ვარ დარწმუნებული, რომ ბოლო პერიოდში ესეც არ მოხდება. ეს არ არის საკმარისი და მე მიკვირს, როდესაც ლაპარაკობენ კარგ საარჩევნო გარემოზე, მაშინ როდესაც არაფერი არ შეცვლილა საარჩევნო გარემოს თვალსაზრისით, მაშინ როდესაც ჩვენ ვხედავთ, როგორი ხარჯება უზარმაზარი თანხები და მათ შორის ძალიან დიდი შავი ფული,
da, am dros, roguri ciagrebian, absolut urat helonurat, nu, o să-și ciagreba, e politicuri organizația, romosac, șavi puli, argaci, da, rapuli, zgoks, ima sa-ski argoazlev, scheli supleba, da, im reclama sa-ski, gvartmev, razgoks. Am izdam juheda, magda, e țina da deba suitui. Da, srulit, da. Mi absolut urat darts mâne bulivar, ima și romam, ce velik neba, zalian actiuri. Mi-am dat davam și doam obceveli rom. Vera vitarșem tchovași, vermova, naționaluri, mozdreoba, heli supleba și heli supleba, ama zi, eneps, imisatuis rom, halhi dași, nostat, sud naționalur mozdreoba, sada, umukmedo, cartul odsneba și oris, arcevinos, umukmedo, cartul odsneba, mobzandit, iacti uret, șemohazet, sami numeri, dat cu en mireb, dublok status, mireb, canvitare bul economica, mireb, sa samartlozet, olis gareșe, mireb, samartals. Da, ak ერთი სიტყვა არ შემიძლია არ თქვა ეხა სამართალი რომ ვახსენე. Როცა გამოდის ბატონი კვირიკაშვილი და ამბობს რომ უნდა ვაპატიოთ და უნდა დავივიწყოთ ის რაც ნაციონალურმა მოძრაობამ ხელისუფლებას ხალხს გაუკეთაო, ბატონო გიორგი, თქვენ და ქართულ ოცნებას ძალიან ადვილად შეგიძლიათ ეს გააკეთოთ, იმიტომ რომ არაფერი არ აგაქვთ დასავიწყებელი, არაფერი არ გადაგიტანიათ ამ პერიოდში. Მე არავის არ მოუწოდებ რევანშისკენ და არავის მოჭრილი თავების ყურება არ მინდა ქუჩაში, მაგრამ სამართალმა უნდა იზეიმოს და ქვეყანა ფეხზე უნდა დადგეს. Დიდი მადლობა ნინო ბურჯანაძე, გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი, მაესტროს ფაქტორის სტუმარი იყო ჩვენ.